დღესვე თამარ გაბუანიამ ქვეყანაში არსებული კოვიდ ვითარება შეაფასა მისივე განმარტებით სხვა ტალღებთან შედარებით ახლა ჰოსპიტალიზაცია შედარებით დაბალია, რასაც მინისტრის მოადგილე ვაქცინაციის ფონდს უკავშირებს. როგორც გაბუანიამ უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ გამართულ ბრიფინგზე განაცხადა, ჰოსპიტალურ სექტორში 9000-მდე საწოლია მობილიზებული, ასევე აცრილია მილიონამდე მოქალაქე და იმის ალბათობა, რომ მათ ჰოსპიტალიზაცია დასჭირდებათ ძალიან დაბალია. ევანდელი მდგომარეობით აქტიური შემთხვევა არის 46.862, აქედან 5.679 პაციენტი საერთო შემთხვევების 12%, მკურნალობას იტარებს ჰოსპიტალში, 1300 პაციენტი არის კოვიდ სასტუმროებში, დანარჩენი რჩება ბინაზე და არის ოჯახის ექიმების მეთვალყურეობის ქვეშ. რაც შეეხება ჰოსპიტალურ სექტორს, მძიმე პაციენტების რაოდენობა, ვისაც ჭირდება ჟანგბადი და იმყოფება ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში, არის 1300, აქედან რეანიმაციაში გახლავთ 269 პაციენტი.